ასეთი გამოგვივიდა ჩვენი მომდევნო პროექტი, რა ვიცი, ამხილა პროექტი საქართველოში ჯერ არ გაგვიკეთებია არავისთან. აქეთ ჩვენი სამეული, როგორც ვაკეთებთ ხოლმე, ყაზანი, ბუხარიც ავანთეთ. აქეთ ფურნე, ელექტროფურნე სპირალზე გავაკეთეთ. აქეთ გოჭის შესაწავად, ხაჭაპურის შესაწავად პეჩი დავამონტაჟეთ. ასე გოჭი იწვება. აქეთ მომდევნო კაზანი, თავის სამუშაო მაგიდით. აქეთ ძველი ქართული ბუხარი ქვაბის ჩამოსაკიდებლად, აი ეს ქვაბი რო ჩამოვკიდოთ ხოლმე. იქით გვერდზე კიდევ კაზანია. აქეთ კიდე ერთი გოჭია დაბრატლული. აი ასეთი კომპლექტი გამოგვივიდა. იქით კიდე ერთი ბუხარი გვაქვს. შიგნით საკეიფოა გაკეთებული. აი ასეთი კომპლექტი კეთდება. დავასრულეთ. მიდის ფუსფუსი. აქეთ ხაშლამა მოიხარშა. აქეთ სამწვადე ემზადება. ეს კიდე როგორც გითხარით წეღან ელექტროფურნე. ესე მშვენივრად სუფთად. 100 გრადუსია უკვე 100. მშვიდობაში და სიკეთეში მოახმაროს ამოქრო კაცს. აქეთ კიდე სახინკლე უნდა დაიდგეს ეს. რა ვიცი, ცოტა მოსაწესრიგებელია. შემდეგ რო დასრულდება კიდევ გაჩვენებთ. ამხილა პროექტი ჯერ საქართველოში არ გაგვიკეთებია არს. რა ქცივაა ბიჭო მასე, რა ქცივა? ამის იგინით გამიტანე. აქ არის, აქ. აქ შუაში კიდევ თონა. მზადების პროცესშია და.